მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან მე ვარ საბა და არქიპედში 803. და დღეს მე შევედი ჩემს არხზე და დავაკვირდი ჩემი მინიკრაფტის ერთ-ერთი ვიდეო და გავიგე რომ თქვენ ძალიან მოგეწონათ მინიკრაფტის შესახებ რუბრიკა. და დღეს მე მოვიგონე ერთი იდეა, რა შემიძლია გადავიღო ამ მინიკრაფტის შესახებ. მოკლედ მე აქ ავაშენე ორი იდენტიური, ერთმანეთის მსგავსი, ერთმანეთის კოპიური სახლი. აი შეგეძლიათ ნახოთ, ოროთახიანი სულ ერთსართულიანი, არაფრით გამორჩეული ერთმანეთისაგან სახლები. აი, უნდა დამიჯეროთ აი კიდე ამ სახლშიც შევალ. აი ერთი და იგივე სახლია, არაფრით არ განსხვავდება და მოკლედ მეგობრებო, დღევანდელი ვიდეო, როგორც თქვენ მე მგონი უკვე სათაურით მიხვდით, ეხება რემონტს. მე დღეს ავაშენებ რემონტს მინიკრაფტში ამ ორი სახლის, აი ამ სახლში ერთი წუთის განმავლობაში და ამ სახლში ხუთი წუთის განმავლობაში. ამისათვის მე მაქვს ტელეფონში უკვე დაყენებული ტაიმერი. ჯერ რასაკვირველია, აი ასევე ჩესტებში ნახეთ ერთი და იგივე საერთოდ ნივთები. არაფრით არ განსხვავდება ორივე სახლისათვის ერთი და იგივე, უბრალოდ დრო ერთი წუთი ამაში და ხუთი წუთი ამაში. და მეთქი უკვე დავიწყოთ. პირველი, რასაკვირველია, ამ სახლიდან ვიწყებ ერთი წუთით. ტაიმერს ახლა დავაყენებ ერთ წუთზე და 3 2 1. წავიდა, წავიდა დროზე. ახლა უნდა ავიღო, არ ვიცი რამე, რასაც მოვასწრებ, არ ვიცი. ეს ავიღოთ საწოლები, არ ვიცი. ეს ავიღოთ, ეს არ ავიღოთ. ფეჩი არ ვიცი, ალბათ ვერსტაკი, ტელევიზორი და ასევე წიგნის თაროები დროზე, რაღაცნაირად უნდა მოვასწრო. დროზე. და საერთოდ მანქანიდან, აქ დავაყენოთ. შემდეგ, საწოლი, საწოლი აქა იყოს, აქ იყოს. 30 წამი მეგობრებო დარჩა და მე კიდე ჯერჯერობით ვერაფერი ვერ მოვასწარი. აქ ეს, და ჯერ კიდე სამზარეულო. ტელევიზორი, სადა? ტელევიზორი უკვე ინვენტარში მაქვს დროზე. მოიცეთ და წიგნის თაროები. არ ვიცი სადმე. აი ესე, ჩამოვკიდეთ. ფაკელი! არა, არ ვიცი, და ნაიცა. ხუთი წამი გადარჩა. მოიცეთ, დივნები. სად არის? მე მგონი მეგობრებო თქვენ გაიგეთ ეს ხმა. გავიდა ერთი წუთი. და რა მოვასწარი ამ ერთ წუთში? რას იტყვის მეგობრებო? საწოლი არის. არის წიგნის თაროებიც არის ტელევიზორი და ნახევრად დივანი, ნახევრად რაღაც, ნახევრად სავარჯილი, ნახევრად არ ვიცი რა. ფეჩი. არის ასევე წყლით ავსებული კრანი და ვერსტაკი. და აქ საბირ ფაირში მხოლოდ ერთადერთი სარეცხის მანქანაღა მოვასწარი დადება. ნუ, არ ვიცი მეგობრებო, ასეთი რემონტი არ მომწონს რასაკვირველია, ამ სახლში ანუ როგორ იცხოვრებ? ანუ წარმომიდგენთ ახლა ასეთი სახლი. კაი მეგობრებო, ერთი წუთი სულ იყო დრო. ახლა კი უკვე ძლივს მექნება უფრო მეტი დრო, ჩავდოთ ეს ყველაფერი, იმიტომ მე არ ჩვითერობ. ნუ, აი ასეთი რემონტი გამოვიდა. ვიღაცა მეგობრებო იცხოვრებდა, აბა კომენტარიებში აბა დაწერეთ, იცხოვრებდით აქ ამ სახლში თუ არა. ახლა კი მეგობრებო გადავდივართ ამ სახლში, რომელშიც რემონტის გაკეთება შემიძლია ხუთი წუთის განმავლობაში. ახლა მეგობრებო დავაყენებ ტაიმერს, ზუსტად ხუთ წუთზე. 3 2 1. წავიდა. აი ახლა მეგობრებო უკვე შემიძლია არც კი ვიჩქარო, შემიძლია ახლა ავიღო საწოლი. აი მაცივარი მინდოდა ძალიან მაცივრის აღება, მაგრამ აი დრომ ამის საშუალება ტელევიზორიც ავიღოთ აუცილებლად და დრომ ამის საშუალება არ მომცა. მოდით ჯერ რაც ავიღე იმით უკვე დავიწყოთ. დავიწყოთ უკვე საწოლების დადება. აქ მაგალითად მინდოდა მაცივარი, მაგრამ აქ მაცივრის მაგალითად ფეჩი დავდე. ასევე რასაკვირველია, მე მინდა გავაკეთო აქ ფეჩი, ორი ფეჩი, საერთოდ მეგობრებო მინდა, მაგრამ აი ორ ფეჩს აქ დავდებ, აქ და აქ იყოს. ვერსტაკი ახლა, ვერსტაკი აქა. მაცივართან აუცილებლად. ტელევიზორი ასევე, ტელევიზორი. მოდით მოგეთ რომ აქეთ-იქით უკვე აღარ ვირბინო. ავიღებ საერთოდ ყველაფერს, რაც კი არის. აქა რაც არ გამომიყენებია. ავიღოთ ეს, ასე. აუცილებლად კრანი წყლით. ორი. კიდე საპირფაეშო არ გავაკეთე მეგობრებო. საპირფაეშოც უნდა გავაკეთო აუცილებლად ეს და ძლივს შემიძლია ნორმალურად წიგნის თაროები. ნუ ამდენი წიგნის თარო მეგონი არც კი დამჭირდება. და სავარძელიც ავიღოთ, კიდე რა ავიღო? ეს ბლოქი და მე მგონი უკვე ყველაფერი ავიღე. წავიდეთ ახლა ჩვენს სახლში. მეგობრებო, კიდე 3 წუთი მაქვს დარჩენილი, ეს ძალიან კაია. შესაძლებელია მეგობრებო, ტაიმერამდეც კი მოვასწრო. აქ დავდოთ კრანი. აქ კი მეგობრებო, აი რისთვის ავიღე ეს ბლოქი, იმისათვის რომ აქ დავდო ეს და ვითომ ბლენდერი. ეს არის ვითომ ბლენდერი. და აქ ახლა რაც კი უკვე გამოვიყენე ეს, ეს და ეს და კიდე <gasps> მოიცეთ სავარძელი. ნუ პრინციპში აქ მეგობრებო უკვე შემიძლია არც კი ვიჩქარო. აი ასე. არა მეგობრებო, რაც ცუდია რომ ახლა არ მაქვს რაღაც ინსტრუმენტები. так, მოკლედ შეხვედით მეგობრებო. მთლიანად ეს სავარძელი ახლა უნდა გავტეხო და დროზე 2 წუთი ხა დამრჩა. მაგრამ პრინციპში 2 წუთი მე მგონი მეყოფა. აქ ასე და აქ ასე და ასე სავარძელი რომ პირდაპირ აი ტელევიზორს ვუყუროთ. ნორმალური დისტანციაა ტელევიზორისთვის. წიგნის თაროები. მაგეთ მეგობრებო, რა მინდა ახლა გავაკეთო ეს ფაკელი გადავდო აი აქ და ასევე ესეც ეს ნათურაც გადავდო სადღაც სხვაგან. აი აქ ნუ გაიდეთ. და მთლიან პერიმეტრზე გავაკეთო წიგნის თაროები. ხო. ნუ ამდენი მე მგონი მეყოფა, ბევრი არ მინდა. წიგნის თაროები იქნება როგორც პატარა დეკორი. ახლა კი უკვე უნდა გადავიდეთ საპირფარეშოზე. მასაკრუელია აქ მე დავდებ ამას და საერთოდ მანქანა ასე და ასე და მაქვს ერთი იდეა, როგორ შემიძლია გავაკეთო კიდე ერთი რამ. ერთოს მეგობრებო, უნდა ავიღო კიდე ესეთი ბლოქები. რა კარგია ვერსტაკი მაქვს. ეს მეგონი ჩითერობა არ არის და მოდით გავაკეთოთ ახლა აი ასეთი, აი ეს რო არის. მე მგონი თქვენ მეგობრებო უკვე მიხვდით რისთვის ჭირდება ეს. ნუ ხო, მე მგონი უკვე მიხვდით. ახლა მეგობრებო რაღა? <gasps> ჩესტები და დამრჩა მეგობრებო სულ 50 წამი, 50 წამი ერთ წუთს ჩესტები. სად არის ჩესტები? სად არის ჩესტები? ჩესტები. ჩესტები არ არის მეგობრებო, ერთ წუთს. მაშინ მე მგონი ეს ჩითერობა არ არის დროზე. ამ და მეგობრებო ერთი იდეა კი მაქვს, მაგრამ პრინციპში ხო, ერთი იდეა მაქვს. 30 წამი მაქვს, 30 წამი მაქვს. დროზე. ამ და პრინციპში რა თმინდა. დავკრაფტა სულ ორი ჩესტი მჭირდება დროზე. 20 წამი გადამრჩა დროზე. არა, მოვასწრებ. ესე, და აქ და აი ესე, აქ ერთი ჩესტი, აქ ერთი ჩესტი. ახლა მეგობრებო, დავაბრუნოთ ეს ყველაფერი და ზუსტად 10 წამში უკვე იქნება ტაიმერი ბოლოს მეგობრებო. ძალიან მაგრად და გამანერვიულა ისე რომ გესმით ხო მეგობრებო? ოკეი, გავიდა 5 წუთი. და აი და გამომივიდა რემონტში. მეგობრებო, მე მგონი მეგობრებო, ძალიანაც და ლამაზად გამომივიდა. ახლა მოდით აბა შევაჯამოთ ის ყველაფერი რაც გავაკეთე ერთმანეთში, აბა ეს რემონტი რომელიც მე გავაკეთე ერთ წუთში, ხო. ნუ ხო. აი, ერთ წუთში და ახლა კი რემონტი რომელიც გავაკეთე, რომელიც მოსწარი გაკეთება 5 წუთში. ნუ მეგობრებო, ნუ ეს უფრო კაი არ არის, აი მითხარით. აი ეს უფრო კარგად კი გამომივიდა.. მოკლედ მეგობრებო, ასეთი ორი რემონტის შეჯამება ჩვენ გავაკეთეთ. თუ მოგეწონებათ მეგობრებო ეს ვიდეო დაალაიქეთ და მე კიდე რამე ასეთს გავაკეთებ. ახლა კი მეგობრებო დაგემშვიდობებით, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. ახლა კი დაგემშვიდობებით მეგობრებო, ნახვამდის.